8 დეკემბერს რესტორან სოლტში კლინიკა კანის 10 წლის იუბილესაზე იმოთ აღინიშნა. ხესაღამის რასაპირებ უნდა გაერთო? Სადღესასწაულო ვახშამს დამფუძნებლებთან და კლინიკის თანამშრომლებთან ერთად საზოგადოების ცნობილი სახეები, პარტნიორი კომპანიების წარმომადგენლები და ერთგული მომხმარებლები ესწრებოდნენ. ღონისძიება საზეიმო ვითარებაში ჩატარდა. სტუმრებს კანის დამფუძნებელი ირაკლი კუტალია მიესალმა. Შევკრიბე გუნდი, რომელიც იყო აი ამ იდეების მომხრე, ერთგული და ჩვენ გავხსენით პირველი კლინიკა. ჩვენი ეს განსხვავება იყო ის, რომ ჩვენ ქონდა გუნდური მიდგომა, ამიტომ თუკი ვინმე ექიმს ელემენტარული კითხვის ნიშანი ებადებოდა, უყურებდა ყველა ექიმი ერთად. ასევე პირველი დღიდან ჩვენ ყავდა ბევრი უცხოელი კონსულტანტი, პროფესორი, რომელიც გვეხმარებოდა ჩვენ ამ პაციენტებთან ურთიერთობაში. ჩვენი პასუხისმგებლობის ფიქსირება, გუნდური მიდგომა, ამერიკული გაიდლაინები, ამან ყველაფერი თვითონ გაამართლა და კლინიკა გახდა წარმატებული. მოწვეულმა სტუმრებმა ისაუბრეს კლინიკის მნიშვნელოვან როლზე, განვითარების გზებზე, მიღწევებსა და წარმატებებზე. ასეთი სრულყოფილი გამოკვლევები კანის მიმართულებით ნაკლებად ჰქონდა, სულ ვითარდებიან და მათთან არის სულ უმაღლესი ხარისხი პროფესიონალი ექიმები და რა თქმა უნდა გუნდი, რომელიც ყოველთვის ზრუნავს პაციენტის ჯანმრთელობაზე. საღამოს განმავლობაში გათამაშდა უამრავი პრიზი. Კლინიკა კანი სრულად ინოვაციური სიტყვაა ქართულ ისტორიაში. 10 წლის წინ მსგავსი სპეციალიზებული და ტექნოლოგიური კლინიკა საქართველოში არ არსებობდა. დაარსებიდან ძალიან მალე კანი გახდა პირველი დერმატოლოგიური კლინიკა ამიერკავკასიაში. დღესდღეობით კლინიკა კანი წარმოდგენილი არის სრული დერმატოლოგიური სერვისით, არა მარტო კანის მხრივ, არამედ თმის, ფრჩხილის დიაგნოზირებით, ესთეტიკური მედიცინით, აბსოლუტურად ყველა იმ დიაგნოსტიკური კვლევით, რაც სრულფასოვნად მოიცავს კანის სრულყოფილ დიაგნოზირებას, დანერგილია სრულფასოვანი თანამედროვე კურნალობის მეთოდები და დღესდღეობით შესაძლებელია ექიმის ინტელექტისა და ხელოვნური ინტელექტის სრულფასოვანი სიმბიოზით მოხდეს ზუსტი დიაგნოზირება ძალიან მარტივი დერმატოსკოპიული გზით. ჩვენ კლინიკაში დერმატოვენეროლოგია უკვე ხანგრძლივად და წარმატებით ფუნქციონირებს, აწვდის პაციენტებს ხარისხზე ორიენტირებულ სერვისებს. ძალიან მოხარული ვარ დღეს, რომ ჩვენი კლინიკა ზეიმობს 10 წლის თავს. მინდა რომ ყველას ჩვენს თანამშრომლებს მიულოცო ეს დღე. დღეს აღნიშნავთ კლინიკა კანის 10 წლის იუბილეს. ჩვენი კლინიკა თავის სფეროში მუდმივად ცდილობს, რომ დანერგოს სიახლეები, ორიენტირებულია პაციენტების კმაყოფილებაზე და მუდმივად სთავაზობს კომფორტულ გარემოს და უმაღლესი ხარისხის მომსახურებას. მას შემდეგ განვითარების დიდი გზა განვლო. მუდმივი ზრდით, სიახლეების დანერგვით და მომხმარებელზე ორიენტირებული მიდგომით შეიქმნა სანდო, კომფორტული და სწრაფი მომსახურება. გაიხსნა ფილიალები ქუთაისსა და ბათუმში. თბილისში არსებული კლინიკა კი მულტიპროფილური გახდა. დღეს კლინიკა კანი 20 მეტ სერვისს სთავაზობს მომხმარებელს.